ეხლა ირანმა ვეტერანი მკაცრი ხაზის მიმდევარი მოჰსენ რეზაი ქვეყნის უმაღლესი ეროვნული უსაფრთხოების ორგანოს ხელმძღვანელად დანიშნა. ყოფილი რევოლუციური გვარდიის სარდალი დაეხმარება ირანის სამხედრო უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის ფორმირებაში და იქნება უმაღლესი ლიდერის მუჯთაბა ხამენეის მთავარი მრჩეველი. ეს დანიშნა აძლიერებს გვარდიის გავლენას ქვეყანაში, რადგან ირანი კვლავ კონფლიქტშია შეერთებულ შტატებთან და დგას გადამწყვეტი გადაწყვეტილებების წინაშე ჰორმუზის სრუტესთან დაკავშირებით. ეს ნაბიჯი მიუთითებს იმაზე, რომ თეირანი ამყარებს მკაცრ ხაზს და არ გადადის უფრო ზომიერ მიმართულებაზე. ეხლა რათა დაგვეხმაროს ამ საკითხის განხილვაში, ჩვენთან ერთად არის ნეგარ მოშტადე, ჟურნალისტი Iran International-დან და i4Iran პოდკასტების სერიის წამყვანი. დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდით. Ვითხარით, ვინ არის მოჰსენ რეზაი და ამ დანიშვნით მართლაც იზრდება თუ არა გვარდიის გავლენა გადაწყვეტილებებზე. თუ უბრალოდ ფორმალურად ხდება ის ძალაუფლება, რაც უკვე არსებობდა. მადლობა შესავლისთვის. ზუსტად ისე, როგორც თქვენს რეპორტაჟში თქვით, მოჰსენ რეზაი მრავალი წლის განმავლობაში იყო ირანის რევოლუციური გუშაქთა კორპუსის ხელმძღვანელი, განსაკუთრებით ირან-ერაყის ომის პერიოდში, რომელსაც ისინი წმინდა თავდაცვას უწოდებენ. იცით, ეს ასევე აჩვენებს, რომ ისლამური რესპუბლიკის კიდევ უფრო მეტად უსაფრთხოების და მილიტარიზაციისკენ მიდის სასულიერო წრიდან. მაგრამ ეს მხოლოდ ეს არ არის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ აქ ეხლა არ ხდება გადასვლა უფრო ახალგაზრდა ზრდა თაობაზე, თუნდაც რევოლუციური გუშაგებიდან. ეს ფაქტობრივად აძლიერებს ძველი გვარდიის პოზიციებს, ასე ვთქვათ. ეს ასევე გვიჩვენებს, რა მიმართულებით აპირებს ირანის რეჟიმი ჰორმუზის სრუტის საკითხში წასვლას, როგორც თქვენს რეპორტაჟში თქვით. მოჰსენ რეზაიმ თქვა, რომ ჰორმუზის სრუტაზე კონტროლი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ათეულობით ატომური ბომბი, ასე რომ უშიშროების საბჭოს აქვს უზარმაზარი გადამწყვეტი როლი ქვეყნის უსაფრთხოებისა და სადარეო პოლიტიკის თვალსაზრისით. მოჰსენ რეზაი ნამდვილად ძალიან რევოლუციურია, ძალიან იდეოლოგიური. მაგრამ იცით, ზოგი მიიჩნევს, რომ შეიძლება მათ სურდეთ მოლაპარაკებით მიღწეული შეთანხმება და თუ ასეა, თუ ჰყავთ ვინმე, ვისაც რეალურად პატივს სცემენ მკაცრი ხაზის წარმომადგენლები, მას შეიძლება უკეთ შეეძლოს ამის მიღებაზე დაყოლიება, ვიდრე უფრო ზომიერი რეფორმისტული ფრთის წარმომადგენლებს. და შეიძლება შეძლოს დებატის დასრულება, ასე ვთქვათ. ეს მართლაც საინტერესო საკითხია, რადგან თითქოს ეწინააღმდეგება იმას, რაც ყველაზე მარტივ მიზეზად ჩანს. თუმცა ეს დანიშნულება კიდევ რამეს გვეუბნება თეირანის სტრატეგიაზე, როცა საქმე ეხება ან შემდგომი დაპირისპირებისთვის მზადებას, ან მის პოზიციების გაძლიერებას ამ შესაძლო მოლაპარაკებებამდე. ეს შეიძლება ორივე მიმართულებით წავიდეს. შესაძლოა ეს იმას ნიშნავს, რომ ის ცდილობს ეს შეთანხმება შეასაღოს იმ მკაცრი ხაზის მხარდამჭერ ბაზას, რადგან როცა მაგალითად, როდესაც ხამენეის მსვლელობა მიმდინარეობდა, ირანის საზოგადოებაში იყო გარკვეული მკაცრი ბანაკები, სინამდვილეში არა მხოლოდ რეჟიმის შიგნით, რომლებიც სკანდირებდნენ სიკვდილი ადოლფ ჩის, სადარეო საქმეთა მინისტრს, როცა ის მოტოციკლით მიდიოდა. ესე რომ ეს ერთი თეორია, მაგრამ ასევე შეიძლება ნიშნავდეს, რომ ისინი ემზადებიან გამოფიტვის ომისთვის და შესაძლოა როგორც თქვენ აღნიშნეთ, თქვენს რეპორტიორთან ერთად ვაშინგტონში, აქ შეთანხმება არ იქნება. ამერიკელები უბრალოდ დროს იგებენ, რომ პრაიმერიზების დრო მოვა. ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ ყველაფერს, ასე რომ ისინი შეიძლება ემზადებიან. სრულად იციან, რა შეიძლება იყოს შეერთებული შტატების განზრახვები და ირანის რეჟიმისაც, ხო? მათ ნამდვილად არ სურთ ჰორმუზის სრუტეზე კონტროლის დათმობა, რაც ირონიულია, რადგან ომამდე მათაც კი არ ჰქონდათ სრული კონტროლი. მაგრამ ერთი საინტერესო ასპექტი, რომელიც აქამდე არ გვიხსენებია, არის ის ფაქტი, რომ რეზაი რეალურად კალიბაბს უჭერდა მხარს 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს. და მან არ დაუჭირა მხარი ეგრეთ წოდებული ულტრამკაცრი ხაზის ჯალილის, რომელიც მთავარი კონკურენტი იყო ამჟამინდელ პრეზიდენტ მასუდ ბეზეშკიანთან ერთად. ასე რომ აქ საინტერესო პოლიტიკური ასპექტია, მაგრამ რომ ვთქვათ, ორი ასეთი ფიგურა, როგორიცაა კალიბაფი და რეზაი, შეძლებენ თუ არა ერთმანეთის დაბალანსებას, თუ იჩხუბებენ, საბოლოო ჯამში ესეთ კაცებს საბოლოოდ მეფედ გახდომა სურთ. კარგი. და თქვენ ახსენეთ, რომ ეს შეიძლება ან მოლაპარაკებებისკენ წავიდეს, ან პირიქით სრულიად საპირისპირო მიმართულებით. მაგრამ თუ დავინახავთ, რომ ეს გავლენას ახდენს მოლაპარაკებებზე აშშ-თან, როგორ შეიძლება დავინახოთ ცვლილებები ან ესეთი კაცის გავლენა მოლაპარაკებების მაგიდასთან?
მე უფრო იმას ვსვარდობ, ფიქრობ, რომ ეს ნიშნავს, რომ ისინი ნამდვილად არაპირებენ ჰორმუზის სრუტეზე კონტროლის დათმობას, რომ ეს ირანის რევოლუციური გვარდიის პოზიციებს კიდევ უფრო განამტკიცებს, ისევ სასულიერო წრისგან დამოუკიდებლად, შორს ნებისმიერი რეფორმისტული ფრაქციისგან, შორს პოლიტიკური ახალგაზრდობისგან, ან ირანის რევოლუციური გვარდიის შიგნით ახალი თაობის მოსვლისგან. ასე რომ ისინი ნამდვილად ცდილობენ აქ ძალაუფლების გამყარებას. და ეს მაჩვენებს, რომ ვფიქრობ, ისინი არაპირებენ რაიმე კომპრომისზე წასვლას, თუმცა შეიძლება სხვანაირადაც იყოს, მაგრამ მართლა ესეთი სამხედრო ფიგურის წინ წამოწევა მიანიშნებს, რომ ირანი ალბათ ემზადება კიდევ უფრო მეტი ომისთვის, როცა პირველადი არჩევნები დაიწყება. კარგი, ნეგარ მოშტადე, დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით ამ ეთერში. სიამოვნება იყო.